ფარდების მოედანზე ლუდის რიგით მესამე ფესტივალმა სტარტი აიღო. ფესტივალში მონაწილეობენ ჯგუფი მგზავრები, სალომე კოლკოტაშვილი, დავით ილურიძე და სხვა შემსრულებლები. ფესტივალი თბილისის მერის მხარდამჭერით ხორციელდება და ორ დღეს გასტანს. ელცაც აი ეს ჯვანი ხმით ჯიმ კერის პო მასკა კინოფილმიდან აი ესე რა ვართობთ ადამიანებს საზოგადოებას ყოველწლიურად იზრდება და მოყვება და რაოდენი მაგარგან რა თქმა უნდა ფესტივალი ვითარდება და ასევე შემდეგი თავი მიზანი რაც აი რომ უფრო მასშტაბური დიდი გახდეს და საინტერესო რაგეგამდე შემდეგ და სათმოდ უფრო მესველოდები და უფრო გაიზრდება ტერიტორია